საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას რუსეთის პრემიერი დიმიტრი მედვედევი გამოეხმა. ურა მედვედევმა კომენტარი რია ნოვოსტის ფეისბუქის გვერდზე განათავსა. რუსეთშია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის პრემიერი ეწვია სუვერენულ სახელმწიფოს სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას შეხვდა. მის ხელმძღვანელებს განიხილა ერთობლივი პროექტები. დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთი რუკაზე 4 წლის წინ დიდძალად საქართველოს ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად გაჩნდა და ეს მოღვაწეები ცხოვრებას ნუგვასწავლიან, ასხადებს მედვედევი. ცხინვალის ოკუპირებ რეგიონში მედვედევის ვიზიტის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გუშინ გააავრცელა. საგარეო უწყება მიიჩნევს, რომ ეს მოქმედება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის დარღვევით განხორციელდა.